საპატრიარქოს საზოგადო ებოსთან ურთიერთობის სამსახურის მხარდაჭერით და წმინდა კვირიკესა და იულიტას სახელობის ტაძრის წინამძღვრ დეკანოს გიორგი ყიფშიძის ინიციატივით ბავშვებისთვის დაიბეჭდა საბავშვო ილუსტრირებული გამოცემა, რომელიც მთლიანობაში გაერთიანებს 12 საუფლოს დღესასწაულს, თუმცა ახლა საშობაო თემზადებით შობა გვიახლოვდება და პირველი გამოცემა შობას უკავშირდება. უფრო მეტ ბუნებრივია ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან საპატრიარქოს საზოგადო ებოსთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაძე და პროექტის იდეის თანაავტორები ლუკა ქამუშაძე და თენგიზ ელისაშვილი. დღემშვიდობისა მამანდრია, სალამი, მოგესალმებით. მამანდრია, ძალიან საინტერესო იდეაა და იდეა უკვე განხორციელებულია, დაწყებულია პირველი ნაბიჯები, თუმცა როგორც თქვით, აქ 12 საუფლო დღესასწაულზე იქნება ჯერჯერობით საუბარი, პირველი საშობაო გამოცემა უკვე გვაქვს. თავდაპირველად მოგიყევით, საიდან დაიბადა ეს იდეა და რა მიზანი აქვს ამ გამოცემას, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ შემთხვევით, იმიტომ რომ ეგენი გამოცემა იყო, ამ მხოლოდ ეს არ იქნება იდეა, თუ თავისთავად ძალიან კარგია ეს გამოცემაც. დამეთანხმებ, მოგესალმებით ყველას, მაყურებელს მოგესალმები. დამეთანხმება ყველა მშობელი, რომ დღეს ბავშვებისთვის, ახალგაზრდა თაობებისთვის რაღაცა განსაკუთრებული ფორმები არსებობს, რითიც იოლად იღებენ ინფორმაციას, რაც აინტერესებთ მათ. და ჩვენ წელს განსაკუთრებით ვაქტიურობთ აი ამ მისიონერული კუთხით. გვინდა რომ პატრიარქს მიუძღვნათ და რაღაცნაირად მოუკრიბოთ ყველაფერი ის, რაც პატრიარქს გაუკეთებია. Და თუ გადავხედავთ მისი მოღვაწეობის პერიოდს, ჩვენ ნახავთ, რომ მან ფართედ გახსნა ეკლესიის კარი, ცდილობდა საზოგადოების სხვადასხვა სეგმენტი ერთმანეთთან დაეკავშირებინა და მისულიყო თავად საქადაგებლად იქ, სადაც მას მოუსმენდნენ. და მეუფე შიოს პირველი დავალება საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურებზე შეიქმნა, იყო სწორედ ეს, რომ ეხლა არის პერიოდი, როდესაც ჩვენ უნდა მივიდეთ იქ, სადაც მოგვისმენენ, არ უნდა ველოდოთ აქეთ და ვცდილობთ, რომ ჩვენ შევარჩიოთ ის ფორმები სწორედ ქადაგებისთვის, რომელიც დღევანდელი მაყურებლის, დღევანდელი მსმენელისთვის არის მისაღები. ჩვენ ვიცით, ეპოქები იცვლებოდა და ეკლესიაც შესაბამისად ცდილობდა, რომ საღვთო მოძღვრება, რომელიც მაცხონებელი არის, მიეტანა მსმენელისათვის იმ ფორმით, იმ ენაზე, რომელიც მისთვის იოლი აღსაქმელი იყო. და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაჩნდა ეს იდეა, მამა გიორგი ყიფშიძემ გაგვაცნო ეს იდეა, აგვწანდებიან, ესე იგი, შესანიშნავი ახალგაზრდები, რომლებმაც ეს მოიტანეს და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი და დროული იყო და რა თქმა უნდა, ჩვენ ამას დავთანხმდით. ეს არის მხატვრული ნოველა, სადაც აი წარმოუდგენთ მაყურებელს, ნახავთ, რომ უმეტესწილად ეს არის ნახატები და აქ არის ტექსტები, რომელიც ზუსტად აღწერს დოგმატური თვალსაზრისით სახარებასთან მიახლოებული ტექსტებია, ზუსტად აღწერს იმ შინარს, რის შესახებაც შეიძლება შობაზე უპოვო ადამიანს. ლუკა, მინდა თქვენ მოგმართოთ კითხვით, თუ როგორ გაჩნდა ზოგადად ეს პროექტის იდეა, უშუალოდ ამ პროექტისა, როგორ მოხდა შემდგომ ამ ყოველფრის გაცნობა მამა გიორგისთვის და როგორ შეისხა ხორცი? დიდი მადლობა მეც მოწვევისათვის. ეს მუშაობის პროცესის შესახებაც რომ გითხრათ. ესე იგი, მანამდე გქონდა გუნდის წევრებს, ახლა ვინც დაკომპლექტებული არიან პროექტში, ყველას აქ გამოცდილება ჰქონდა სხვა ნოველებზე მუშაობის, ხატულ ნოველებზე. როდესაც ერთ-ერთი ნოველა ნახა, რომელსაც მე მუშაობდი, სპორტული ტიპის ნოველა იყო, მამა გიორგიმ დაგვიძახა, ასე თქვა, და დაიწყო მსჯელობა, რა კარგი იქნება, მსგავსი ტიპის პროდუქტი ყოფილიყო, რომელიც რაღაცა ქრისტიანობის თვალსაზრისით ბავშვებთან უფრო ადულად მიიტანა სათქმელს, ასე თქვა, მოკლედ. და მამა გიორგის ეს ინიციატივა და ძალისხმევით, მამა გიორგი ამ ასე თქვა, თავისთვის თავი სამიზნე აუდიტორია შეიძლება ითქვას, ბავშვები არის სხვადასხვა პროექტებშია ჩართული და დავიწყეთ ამ პროექტზე მსჯელობა. მერე მივედით იქამდე, ბოლოს მივედით, რომ აი ეს ამ მსჯელობის შედეგად რომ ჯობია გავაკეთოთ დღესასწაულებზე. მაგრამ ამ პროექტის ორიგინალობა კიდე იმაში არის, ამ იდეის, რომ 12-ვე დღესასწაული არის დაკავშირებული ამას, თავად პერსონაჟი ყავს ნინო ბავშვი, რომელიც ესე იგი სწავლობს ქრისტიანობას, შეიძლება ითქვას, მშობლები აცნობენ ბავშვს დღესასწაულის მნიშვნელობას და ქრისტიანულ ცხოვრებას ზოგადად და მის ტრადიციებს და პრინციპებს. ხო და ამითია საინტერესო, რომ
მსგავსი ჩვენ როცა ვეძებდით ასე ვთქვათ ბაზარზე რა იყო და ის მსგავსი არ შეგხვდრია სადაც ერთიანობაში მასში არის საინტერესოა ბავშვებისთვის ხოლმე არა იმიტომ რომ რაღაც დღესასწაულები განიმარტება არამედ რაღაცა ისტორია არის დინოსი ძმა გაუჩნდებათ გიორგი და ოჯახია რაღაცა ქართული თბილისის ალილო სცენებია ამ კონკრეტულ შემთხვევაში და ყველა სცენა და ყველა კადრი რაც იქნება არის რაღაცა რეალურ გარემოში არის იქნება ასახული და რაც ფიქრობთ საინტერესო იქნება კითხველისთვის აი ერთი რაღაც ხაზი მინდა გავუსვა ხარისხიც იმიტომ რომ მისი ხარისხი როგორც ვიზუალური ასევე თვითონ ტირაჟი ძალიან ის არის რა ქვია შთამბეჭდავე ფიქრობთ ამითაც დავაინტერესებთ არ არის რაღაცა უბრალო ნამუშევარი არ არის ასე ვთქვათ ხარისხობლივად ვეცადეთ მაქსიმალურად ღირსეული ყოფილიყო ღირსეულ თემას ვეხებოდით და მაქსიმალურად ღირსეულად მიღება მოგწოვენ ალბათ დაინტერესებს ისეთ რამე ინტერესებს ახლა მე ერთი თვალის გადოლებით ნახედათ გითხარით ეს პერსონაჟი კონკრეტულად რო უთხრათ სმენელს ანუ რა ისა სცენარი წარმოდგენილი ცხადია დაყნობილია сахарებოზე сахарებოსებულ ტექსტზე შობის შესახებ რა არის შინარსობრივი და აი დაახლოებით რო ავიღოთ რა ასაკზეა გათვლილი ასაკის ბავშვი შეიძლება ბავშვს როცა ეხება მათთვის გასაგებენაზე უნდა იყოს ეს ყველაფერი წარმოჩენილი ხომ თავისთავად. დოქტორიკში მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. საუბარი არის თანამედროვე ტიპის ოჯახზე. მრევლი არიან ეს ოჯახი, ეკლესიური ხალხი არის. მთელი ოჯახი და პირველი სცენა ვითარდება ყველაზე სასურველი რაც არის ხოლმე ბავშვებისთვის ალილო ანუ შობის დღესასწაული ალილოს ეხება, როდესაც მშობლები ბავშვს ანუ ახლაჩეძენილ გიორგის მოიყვანენ სახში და ხდება ნინოს შედარებით მოზრდილი ასაკის ბავშვისა და გიორგის პირველი შეხვედრა. და ესეთი შობარა ხან არის ნინო ეკითხება თავის მშობლებს რომ მაცხოვარენ ჩვენ იესო ქრისტეს ისე დაიბადა თუ არა როგორც გიორგი და უკვე მშობლები უყვებიან ძალიან მოკლედ ძალიან გასაგებენაზე ბავშვებისთვის გასაგებენაზე თუ რა მოხდა 2000 წლის წინ და როგორ მოევლინა სამყაროს ჩვენი მხსნელი. ძალიან მარტივენაზე იყო საუბარი, იცით საკმაოდ რთულია ხოლმე ბავშვებს განუმარტო რას ნიშნავს რომ იესოს мама ღმერთია და არა სიტყვაზე ხორციელად მამაკაცის მეშვეობით ესე რომ ვთქვათ და ასე შემდეგ და იესების საკითხი მაგალითად საკმაოდ რთული იყო და ამიტომ მაქსიმალურად მარტივენაზე გადავეცით რომ იოსები იყო ღვთისმშობლის მეუღლე რომელიც იყო მცველი ასევე ამ ოჯახის და რაღაც ამ კუთხით გვინდოდა წარმოგვეჩინა ჩვენ მარტივენაზე ბავშვებისთვის ჩემი კუთხე ძირითადად ესე ვთქვათ დოგმატურის საკითხების გასწორება და მარტივენაზე გადაცემა არის ბავშვებისთვის და მაქსიმალურად შევეცადე რომ არამხოლოდ ესე რომ ვთქვათ იმ ასაკის ბავშვებისთვის ყოფილიყო 6-დან 12 წლამდე აი როცა კითხვა სწავლობენ და ამის პარალელურად უკვე აზროვნებასაც იწყებენ რაღაცა არამედ მშობლებისთვისაც ყოფილიყო რომლებიც მარტივენაზე გაიგებდნენ და ასევე გადასცემდნენ ბავშვებს იმიტომ რომ ერთ-ერთ საპატრიარქოს ერთ-ერთ მნიშვნელოვან პროექტშიც ვარ ჩართული ბავშვებს ვასწავლით საკვირაო სკოლაში და ბავშვებთან შემხებლობისას მქონდა ესე ვთქვათ სურვილიც რომ მაქსიმალურად მარტივად მქონოდა ყოფილიყო რომ გადამეცამათვის ეს ცოდნა და ასევე გამოცდილებაც მივიღე თუ როგორ უნდა მეურთიერთობა მათთან თუნდაც ლიტერატურის მეშვეობით გამოგაგებით ამ შემთხვევაში ძალიან კარგად ეს არის პირველი პროექტი შობასთან დაკავშირებით თუმცა უნდა მოიცვათ რა თქმა უნდა ეს 12 საუფლო დღესასწაული ხომ შემდგომი პროექტი უკვე მზადდება თუ არა და როგორ ხდება მუშაობა შეიძლება ითქვას უკვე გამზადებულიც არის დასაბეჭდად არის მზად ათლიზღებაზე არის მეორე ესე რაღაცა ისე მოყვებით დღესასწაულებს ცდილობთ დაგვემთხვია შობით დაიწყეთ როგორც ყველაფრით დასაწყისი შეიძლება ითქვას და ეხლა ნათლისღებაზე მალე გამოვა ასე ვთქვა და ჯერჯერობით აი მას მინდა აღნიშნო რომ ამ ეტაპზე პირველ პროექტი გამოვიდა ჩვენ კვირიკეზელის ტაძარში არის ხელმისაწვდომი მისი ესე ვთქვა მოპოვება შეიძლება ითქვას ეტაპობრივად თბილისის სხვა ტაძრებში და საეკლესიო მაღაზიებში იქნება ხელმისაწვდომი და ალბათ ეტაპობრივად სხვადასხვა წიგნის გამავრცელებელი ნიშნებში მამანდრია თქვენ ბზანეთ რომ პრემონდელი წელი განსაკუთრებით რადგან საიუბილეო წელია პატრიარქის საერთო ღონისძიება დაგეგმეთ ამ კუთხითაც რომ აი მაქსიმალურად ახალგაზრდებთან საზოგადოებასთან თქვენ უმისული ყავით მათ შორის იყო თეატრალურ წარმოდგენებს აი გითხარით რაღაც წლის ბოლოა ერთ რა შევაჯამოთ კიდეც ამ კუთხით ისე ესეც ერთ-ერთი პროექტია თქვენი ამ საქმიანობის აი წლემდელი წელი ამ კუთხით როგორ შეაფასებთ თქვენი სამსახურის ამ კუთხის საქმიანობას მე ვფიქრობ რომ ძალიან ნაყოფიერი იყო თავიდან დაიწყეთ და პრინციპში მცდელობები არის სულ არის ექსპერიმენტი როგორ გამოვა ეს იმიტომ რომ ამისი შაბლონი არ არსებობს და სიახლეს ნერგავთ და
Ideea este că patriarhul ძალიან ბევრი თბილი სიტყვა მოგვისმენია და ძალიან ბევრი მისი მოღვაწეობის შესახებ და ახალგაზრდებისთვის უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა ცოცხლად დაენახათ თუ რა მიმართულება მიცა პატრიარქმა ერს, როდესაც საბჭოთა კავშირი ჩამოინგრა ეს ძველი იდეოლოგია და დამთავრდა და ჩვენ თუ გავიხსენებთ იმ პერიოდს საქართველოში ქართველ ადამიანს ორიენტირება ჰქონდა, ვთქვათ, მოსკოვზე, აი ამ დიდ სახელმწიფოზე, საბჭოთა კავშირზე, სადაც ის ცხოვრობდა და ბევრი რამ კულტურული ნიშნები ქართული წამოწეული არ იყო წინ. Ანუ საერთო მთლიანობაში მოისაზრებოდა. Და როდესაც გადავხედეთ ჩვენ აი მთელ ამ პალიტრას, რაც ხდებოდა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ახალგაზრდებისთვის გვეჩვენებინა პატრიარქმა რა გააკეთა რეალურად. ჩამონათვალი კი არა მხოლოდ, არამედ თქვათ გვეჩვენებინა აი რომელი წმინდანი შეირაცხა, რომელი ადამიანი შეირაცხა წმინდანად მისი პატრიარქობის პერიოდში. Და ჩვენ ამას რო გადავხედეთ, ხო, ძალიან ბევრი მასალა იყო სალაპარაკო, თქვათ. ყველა ის წმინდანი, რომელიც პატრიარქის პატრიარქობის პერიოდში სინოდმა შერაცხა, თუ გადაუხედავთ, ნახავთ, რომ სულ ყველა არის საქართველოს სახელმწიფოს დამოუკიდებლობისათვის მებრძოლი, საქართველოს ავტოკეფალიისათვის მებრძოლი, მისი კულტურისთვის თავდადებული, ქართული გალობა, ზოგი რამ პატრიარქმა ესე ღირსეულად გააგრძელა წინა პატრიარქების და წმინდანების მოღვაწეობა, ზოგი დაასრულა კიდევაც. აი მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ავტოკეფალიის მოპოვება ეს იყო დიდი ხნის შრომის დაგვირგვინება, რაც პატრიარქის ხელში მოხდა. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ახალგაზრდებისთვის თეატრალიზებულად წარმოგვედგინა სცენაზე იმ წმინდანების ცხოვრება, რომელიც აი ბოლო საუკუნეში მოღვაწეობდნენ. Და გამოვიდა რა, ძალიან საინტერესო გამოვიდა, რომ სცენარში ვიყენებთ დოკუმენტურ მასალას, რომელიც არქივებში არის დაცული. Ამბროსი ხელაიას შესახებ, გრიგოლ ფერაძეს შესახებ, ნაზარი ლეჟავას შესახებ. ეს არის დაკითხვის ოქმები, ეს არის მიმოწერები და მაყურებელს შეუძლია სცენაზე ერთი დღე გაცოცხლებული ნახოს, როგორი იყო, თქვათ, სასამართლოზე დაუშვათ ნაზარი ლეჟავას წარდგომა, დაკითხვა როგორი იყო. Ცოცხლად შეეხონ, თქვათ, აი რა ხდებოდა კონკრეტულად, რატო დევნიდნენ მას. Მერე საინტერესო ის არის, რომ მეორდება ის ფრაზები, რასაც რითიც ადანაშაულებენ აი ამ სასულიერო პირებს, ზუსტად დღეს გვესმის იგივე ფრაზები გვესმის დღეს, რომ ბნელი სამღვდელოება, რომ ქვეყნის განვითარებას ხელს უშლის, რომ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, რომ ესენი დამნაშავეები არიან ერის წინაშე. გესმით, აი საოცარი პარალელები არის და ეს საინტერესო ხდება. უყურებთ ჩვენ ამას და ეს ახალი გამოგონილი არ არის, რასაც ჩვენ დღეს ხედავთ, რომ ეკლესიის წინააღმდეგ ვინც არის განწყობილი, ზუსტად იმეორებს იგივეს. ზუსტად იგივეს იმეორებს. Და ჩვენ გამოგვივიდა ძალიან კარგი. Ეს პროექტი გამოვიდა ძალიან კარგი. სკოლებში დავიწყეთ ამის წარმოდგენა. ჩვენ ვიცით, რომ 15 თუ შეიძლება უფრო მეტი წელიც არის, უბრალოდ აიგრძალა სკოლებში სასულიერო პირის გამოჩენა, ვითომ ინდოქტრინიზაცია და რაღაცა რელიგიური ნეიტრალიტეტის დარღვევა და ათასი რაღაცა ბარიერი შეიქმნა ამის წინააღმდეგ. იქამდეც მივიდა საქმე, რომ ერთხელ სასულიერო პირი იყო თავის შვილის წამოსაყვანად სკოლიდან და ატყდა ამბავი, ეგონათ, რომ მღვდელი მივიდა საქადაგებლად სკოლაში, ხო, რესურსენტში დაარეკეს და მერე იქიდან განათლების სამინისტროში და მთელი ამბავი იყო. Და ეხლა დღეს ჩვენ გვაქვს სულ სხვა სურათი. ეს ამ წარმოდგენებმა ძალიან დიდი ეფექტი მოახდინა და სკოლებში, სადაც კი ერთი მაინც ჩატარდა ესეთი წარმოდგენა, არის ძალიან დიდი მოთხოვნა. გათვლილი არის სხვადასხვა სახის არის და სხვადასხვა შინაარსის, რა თქმა უნდა, და ჟანრის და სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფისთვის არის გათვლილი ეს წარმოდგენები. მოსდევს ამას მუსიკალური ნომერი, ბავშვები ძალიან ხალისობენ, მშობლები მადლობას გვითვლიან,
directorii școlii, masterulebulebi, arin zâlnic magopil. Cuen am cuenit levandeli proiecte bit, şevetsa detrom, caguiachle bine patriarchis, cadagebis, patriarchis misionerobis, aies forma. Sări ca ahleba, principiul și asta ce a cătuit de misi, ai am valazer tuli periodis, garnolubași, stilul trom, igive, ram ca ahlota, ce mi videt, vi picrot rogor jobia, mat maut hrot, ma purebels, da, da, va interesul, dar atunci unde e sicos ara șablonuri, aramet dam duila da urzum de trom, მივიტანე თავა ინტერესით. ეს უფრო მეტი საშუალება არის ინფორმაციის გავრცელების, გაცვლის და ასე. Ჩვენ ვიყენებთ ყველა პლატფორმას, ესე იგი Facebook-ი იქნება, ეს ტელევიზია იქნება, ეს ბეჭდვითი საშუალებები იქნება. Ვცდილობთ რომ ყველაფერი გამოვიყენოთ, სადაც კი გვეგულება მსმენელი. ყველგან მივიდეთ. Კი ბეწანო. Და ესე იგი, კიდევ დაუბრუნეთ ამ გამოცემას, როგორც გითხარით, უკვე შემდეგი ალბათ ნათლისღებისთვის იქნება და თუ მოხერხდებოდა, თუ ფიქრობთ რომ აი ეს ყველა საუფლო დღესასწაულზე თითო გამოცემა მივუძღოთ. ჩანაბიქში იდეა ეს არის. Კი, აი ეტაპობრივად მკაცრავად პრაქტიკულად ყოველ თვეს გვინდა გამოვიდეს და მიყოს ახალ ახალი პრაქტიკულად დღესასწაულებიც ახლო ახოს არის თო წელი წელს განმავლობაში თორმე დღესასწაული და მინდა რომ გამოვიდეს და ესე იგი მინდა ვისარგებლო კიდე აი მომდრებ ჩამოთვალოთ პროექტები ბევრი ახსენა და მინდა მადლობა გადაუხადოს ალბათ რეკ საზოგადოებრივი ურთიერთობების სამსახურს რომელმაც ესე იგი ეს პროექტი იდეის გაჩენიდან ესე იგი აი ამ სახით რომ მოსულიყო და უმოკლეს დროში მოხდა და ეს იდეა და ინიციატივა ძალიან სწრაფად იყო განხორციელებული არ იყო ესეთ გაწელი პროცესი და სასიამოვნოა როცა მსგავს ინიციატივებს ეძლევა საშუალება რომ დღის სანთლეზე გამოვიდეს ასე თქო და იმეც ვიტოვებთ რომ ესე იგი კითხველიც აი ამ ესე იგი პირველი წარდგენაა შეიძლება ითქვას ამ პროექტის დიახ თქვენ ტელევიზიაში მადლობა კიდევ ერთხელ პროექტის წარდგენისთვის და იმედია თავარი არის ამ პროექტის გაგრძელება რასაც ალბათ რის გამოს გაგრძელდება ხალხის დაინტერესება როგორი იქნება ჩართულობა და იმედია ბევრ შობლამდე და ოჯახამდე მისთვის რაღაც სამაგიდო წიგნი საკვირაო სკოლებისთვისაც არის ხელმისაწვდომი ხო თავდაპირველად ალბათ სწორედ საკვირაო სკოლებს ექნებათ საშუალება და პირველ ეტაპზე აი ახალი გამოსულია ძალიან ესე იგი აი როგორც აღნიშნე ამ ეტაპზე მხოლოდ ერთ ადგილზე არის ხელმისაწვდომი ყიდვა ეტაპობრივად ხვალიდან და ეს გავიდა ესე კვირიკედელი და წასაში არის ხამწუთას ხელმისაწვდომი და უკვე ამ ეტაპობრივად ეხა ნაწილდება სხვა სხვა თბილისის აზრებში და მაღაზიებში სხვა აზრებში დარწმუნებული ვარ მოთხოვნა დიდი იქნება განსაკუთრებით სამბელოებში და აი ალბათ დარიგდება აზრებთან მაღაზიებში თუ როგორ არ ფიქრობ ამ კუთხით მაღაზიებში იქნება ჯერჯერობით ესე იგი მინიმალური ფასიადება ანუ ფახარის და გამოფინანსებით რაც შეიძლება შეიძინო თუ ჯერჯერობით ესე იგი ძირითადად სადაც იქნება შეძენა გავცელება ეს იქნება აზრებს და აზრთან არსებულ მაღაზიებში სადაც ძირითადად მრევლი და ის აუდიტორია იკრება იკრებს ესე იგი იქ უკაცრავად ის აუდიტორია შეკრებილი, ვისაც შეიძლება დაინტერესდება წიგნითაც. მაგრამ იმას ვიტოვებთ, რომ ესე იგი არ მხოლოდ ბრეული, არამედ სხვა ადამიანებს დაინტერესდება ხარისხთან გამომდინარე და ასე შემდეგ რა. Და мама ანდრია, კლეონდელი რადგან იწურებოდა ჩვენ ერთგვარად შევაჯამეთ კონკრეტული პროექტის შესახებ, ესე იგი შეხვედრები გაგრძელდებოდა თუ რომ მსგავს ტიპის ესე იგი კომუნიკაცია საზოგადოებასთან მომავალ წლიდანაც და გეგმები ალბათ გაქვთ. ძალიან კარგია რომ ამ თემას დაუბრუნდით, ეხლა ლუკამ თქვა რომ სტრაფად განხორციელდა ეს Sogadat, minda ro maqure bulmat moiz minosta da interese bulma adamene mat. Chueni samsakh ba meupeshios kurtkhvita mastana shetankhvebuli aris es chueni samsakhuris misiad miguachnia ertert misiat ro ai iniciativit mosuli adamene visats unda eklesistvis rame gaketeba ai da es aris magaliti tvkat rats rasats dges vkhedavt ai movidnen akhalgazdeb moitanes es პროექტი და უცბად განხორციელდა. ვისაც კი შეეძლება რომ ეკლესიისთვის რამე გააკეთოს, მოიტანს იდეას. ჩვენ ყველა რესურს დაუთმობთ მათ, მივეხმარებით ყველანაირად რომ ეს შესრულდეს. და ეს უნდა იყოს ეს არ კეთდება რაღაცა დიქტატის ქვეშ, რომ მაინდა-მაინც რაღაცა ჩარჩოში ჩავждდეთ. თავი არის რომ ქრისტიანული მოძღვრება იყოს სწორად გადმოცემული ახალგაზრდებთან მიტანის ფორმები იყოს სწორად შერჩეული და მონდომებულები ვართ ძალიან რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩაერთოს მსგავს პროექტებში, მოიტანოს იდეა, ჩვენ ჩავერთვებით და რაც შეგვიძლია ყველანაირად დავეხმარებთ. ყველა
Ugrumesim, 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 ugrumesim,